ეთერშია რუბრიკა კი ან არა. ეთანხმები თუ არა რომ კაცის ღალატი ღალატი არ არის? არა. უღალატია ჩვენთვის? როგორ? უღალატია ჩვენთვის. ჩვენთვის ვიკას? მამაკაც. კი. შური როდესმე გაგჩენია ვინმეს მიმართ? არასოდეს. შენი საქციელით ადამიანი გაგიმწარებია? კი. ეჭვენი ადამიანი ხარ? არა. გაგიკეთებია ისეთი რამ, რასაც ვერავის ვერ ეტყვი? არა. საყვარელ ადამიანს ღალატს აპატიებ? არა. გჯერა სიყვარულის, რომელიც უსასრულოა? კი. გიყვარს გიორგი წერეთელი? არა. როგორ ფიქრობ, დაკარგულის დაბრუნება ღირს? არა. არსებობს ისეთი სიმღერა, რომელსაც არასოდეს არ იმღერებ? კი. შენ თავზე გაგიგია? დიახ ბატონო. და რა? ჯადოვარ. აქვს თუ არა სამყაროს დასასრული? ა? აქვს თუ არა სამყაროს დასასრული? სამყაროს ცოტა გვიბირივიდი. დიეტაზე ხარ? არა. კარგავთ. პირველი ქათამი გაჩნდა თუ კვერცხი? კვერცხი. შენი ცხოვრების განმავლობაში როდის და სად იყავი ყველაზე ბედნიერი? ბათუმში. რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რაც ფიქრობ, რომ შენ შესახებ უნდა ვიცოდეთ? კი არის. და რა? ძალიან კარგი გოგო ვარ. შეყვარებული ხარ? დიახ. თუ ყველა ვისაც იცნობ ხვალ გარდაიცვლება, ვის ესტუმრებოდი? мама чем-то. თუ შემოგთავაზებენ სხვა ქვეყანაში წასვლა, საწახვიდოდი და რატომ? საცხოვრებლად. ნიუ-იორკში. და ესე იგი მინდა დაუბრუნდე წინა კითხვა, შენი საქციელით ადამიანი გაგიმწარებია, შენ აღნიშნე რომ კიო და ვიზე იყო საუბარი? ჩემი ქმარი. და როგორ, როგორ გავამწარე? როგორ? არ ვიცი. შეიძლება იყოს капризничаю, как по-грузински. А, ну, შენ ხარ. აა, გეტყვი, გეტყვი. ის, რა ქვია, წავიდა ისრაელში, დასასვენებლად. ხო და მე ჩუმად წავედი და ოპერაცია გავიკეთე ცხვირის. აჰა. და ის გაბრაზდა? ისო და გაბრაზდა, ხო. გაბრაზდა და გაბრაზდა. კი, გაბრაზდა, გავამწარე. და როგორ შერიგდით ბოლოს? ბოლოს? არა, დიდხანს გაბრაზებული იყო. და რა, ვერ მოახერხე მისი შემორიგება? არა, ძალიან ბუტია. იყო. იყო. ეხლა არ ვიცი როგორია. ეთერში იყო რუბრიკა კი ან არა.